გამარჯობა მეგობრებო, დღეს როგორც ხედავთ ისევ CS:GO skins-ზე ვართ, სადაც 999 დოლარი 40 ცენტი გვაქვს. რაღაც ახალი რაღაცები დაემატა, ამებსაც გავტესტავთ ყველაფერს, ასე რომ დაალაიქეთ ეს ვიდეო არ აუცილებლად, არ გამოიწერეთ. აღსანიშნავია ჩემი პრომო ლინკი, პრომო კოდი, რომელზეც თუ გადახვალთ და გამოიყენებთ პრომო კოდს ZERONOS, დაგერცხებათ 10% ზემოდან და გათამაშებაში მიიღებთ მონაწილეობას, თუ პირველი იქნებით, კიდე პირველად თუ შემოგვაქვთ ამ საიტის ნახა 50 ცენტს ისე გაჩუქებთ და ასე შემდეგ. გათამაშება გვაქვს, სადაც სამი სკინი გვითამაშდება, ორი დანა, ერთი ხელსათმანი. ეს სამი უკვე გათამაშებულია. ეს დანა, რავი, მესამეც ხელი წაიკიდება და უფრო დიდი შანსია რომ გათამაშდეს. ასე რომ ხუთ დოლარის შემოტანაზე ვაფშე წამოიცადე. ამას დავუყენოთ 4. ამას დავუყენოთ, დიდი ხანია ეს, ამაზეა 3. აგერ, 3, 3, 4. ანუ ოთხ დოლარს თუ შემოიტანთ, აი ამ სამი სკინის გათამაშებაში მიიღებთ მონაწილეობას, ასე რომ მიჩქარეთ, შეიძლება აი ესეთ ყუთი ამოგივარდეთ დეპოზიტის დროს, ის თანხაც რა თქმა უნდა გრჩებათ, თან შეიძლება კიდე ქეისები გახსნათ და შეიძლება აი ესეთი ყუთი ამოვარდეს და აქედან რომელიმე მოიგოთ. კაი, ეხა ორი სიტყვით გეტყვით კიდე პირად სვამზე, სადაც შეგიძლიათ თქვენი სკინები შემოიტანოთ, გაყიდოთ, გააქეშოთ, ან გადაცვალოთ სხვა სკინებში, ან თუ არ გაქვთ სკინები, შეიძინოთ და 35%-იანი პრომოკოდი გვაქვს აქაც. და 10 დოლარს ისე გაჩუქებთ, მე მგონი კიდე პირველი თუ იქნებით, პირველად. ხო, აი ეგრეა. ხო, კაი. გვეყოფა ეს. წავიდეთ ეხა ერთი case battle გავაკეთოთ. რაღაც ბეთლებს მოვუხშირე მე, ცოტა იაფი ბეთლი გავაკეთოთ, სადღაც სამი დოლარიდან სადღაც არა, 30 დოლარამდე. კაი, M4 კეისი ჩავსვათ. AWP კეისი ჩავსვათ. ნინჯას არ გახედო, არ გვინდა. ეს ჩავსვათ. ეს. აკა. ვინისიუს არ ჩავსვამ კიდია. ნავი ჩავსვათ ერთი, ელეგანტიც ჩავსვათ. მარქსმენი, დესი, ესეც. всё, 153 დოლარი, მშვენიერია. ჩვენ ეხა გვინდა აქ private-ი ერთი ერთზე იყოს და crate-ი მივცეთ. რამდენი კეისი გვაქვს? არც თუ ისე ბევრი, მაგრამ საინტერესოა იაფიანი კეისები, გამოგადგება თქვენთანაც შეხედავთ, ნახავთ რა როგორ არის. ხო, add bot-ი გვინდა ეხა ჩვენ და ეს ჩავამატოთ. ვნახოთ აბა იაფიანი კეისები რა შვება. ე ბიჭო, ეხა ამან უკვე ტვინი წაიღო, ამი რა მიგდოს. ნახე რა. ეს უფრო ძვირია. კაი, 32 დოლარს ვაგებთ. კაი, შეგვიძლია ისე, ანუ ძალიან ჩვეულებრივად შეგვიძლია. სამი კეისია და რამე, აი, დაგვირხა. ეს მგონი ძვირი არის. ანუ ეს 13 დოლარი არის, რა თქმა უნდა. რამე გვინდა ერთი რამე დაგვიგრექთ, ხო, ეს რა ღირს? ვერ ვართ წინ. ეს რა არის? მოვიგეთ. ვაიმე. 6 დოლარი წავაგე. 6 დოლარის მინუსში გავედი. კაი, 60 დოლარის, აი, რა მნიშვნელობა ეხლა მე წავაგებდი თუ მოვიგებდი, რეალურად აქ თემა ის იყო, რომ ანუ რამდენს დააგდებდა რა, რამდენის იმას წაიღებდა. სადაც 60 დოლარია რა. მეტი არა. ნუ ეგეც რაღაცა არის. კაი, მოდი ეს გავტესტოთ რა არის, ბიჭო, აქ რაღაცა კოდი უნდა ჩაწერო. Hidden case უნდა ვიპოვოთ ეხლა ჩვენ აქ, მოიცადე. აი 2. 7. 1 1? რა არის, მოდი ამგენ ენებს მიშნი. 3 7 2. რამე ციფრი არის კიდე სადმე ჩამალული? 3 7 2. აი, ძალაში ვერ ვხედავ. კაი, თუ თქვენ ხედავთ რამეს მითხარით, იმიტომ რომ მე ნამდვილად ვერაფერს ვერ ვხედავ. ერთი ამას სამს ვხედავ, შვიდს ვხედავ, ორს ვხედავ. აუ მითხარით რა მაინტერესებს ეს, თუ იცით ვინმე. აბა ეს გავხსნათ. ოპა, აქ რები დენა. მაგრამ პროცენტები ძალიან ცუდია. პროცენტები საშინელება. ესეც გავხსნათ. პრინცი დაგვიგდე. არაო პრინცმა. ეს რა არის? Open. ოპა, 7 7 7. ესეც საშინელებაა. კაი, ჩემი საყურელი ქეისი. ერთი უნდა კიდე მე მგონი. ერთი უნდა კიდე. გაჩერდ, იქით არ გადახვიდე, არ გადახვიდე. 1000 რაღაცა დოლარი ღირს. კაი ხარისხი. კაი, აბა ეს ქეისი რაში როგორაა, შევხედოთ. ცუდადაა. ხარისხი რა გვაქვს აქ? ცუდი. კარგი. ეხლა მე გავხსნი ჩემ საყვარელ ქეისებს. ცოტა ხანი ვიმაიმუნოთ. კალაშა დამიგდე ბიჭო, კალაშა. კალაშა არ დამიგდებ არ გავალ. მკიდია, სულ რო წავაგო მკიდია. გადამეკეტა. გავითავდა ფული, გადავდივართ აქ. 153 დოლარი გვაქვს სამწუხაროდ. მერე შევდივართ ქეისებში, 2900 რამეს ვყიდულობთ, ვერაფერს ვერ ვყიდულობთ. მერე ისევ გადავდივართ აქ, ამასაც ვერ ვხსნით სამწუხაროდ, იმიტომ რომ აქ მეოთხე ციფრი მაკლია რაღაცა, მაგრამ არ ვიცი რა. აი ეს ორს ხო არ ნიშნავს. 3 2 7 2. არა. ო, ეხა ნერვები მომეშრება. აბა ეს რა არის? არ გვინდა ეს. ამ კოდს ხო ვერ ჩავწერთ? აი აქ. აქ გვინდა 9019. მშვენიერია. 182 დოლარი გვაქვს. მე ისევ კალაშა მკიდია რა, მე ვთქვი. კალაშა უნდა დამიგდოს. ან აგვაშენე, ან რა აგვაშენე. ესეც ხდება ხოლმე. რაღაცა კოდი უნდა არ მაქვს ამის ნერვები. მოკლედ ხალხო, ფასები დავუკელი სკინების გათამაშებაში აგერ 4-3-3-ზეა, ანუ 4 რო ჩაერთოთ, სამივე სკინის გათამაშებაში მივიღებთ მონაწილეობას. მე დღეს დაგემშვიდობებით, იმედია გაგიმართლებთ და მოიგებთ დეპოზიტზე ამ სამი სკინიდან რომელიმეს. მე დღეს დაგემშვიდობებით. პრომოკოდი არის ზერონოსაიძე და რო დაადეპოზიტებთ, დაგერცხებათ 10% ზემოდან და გათამაშებაში მივიღებთ მონაწილეობას თუ 4 დოლარს დაადეპოზიტებთ სამივეში თუ 3-2-ში. წარმატებებით აბა მომავალ შეხვედრამდე, პაკა.